Turbulenturi situația tkven partiebshi ar aris, tuntsa ma aris oposir sirtseshi da dasrulda titkos da gushin. Ana ra ranerat gekhebat da tkventans mekneba mere es kitkva, qolaze mskhil oposir partiashi esti mozraobebi tkven. Ეგრეთ წოდებულ მესამე მეოთხე არჩევნებს, ხო, რომელიც პარტიებს, რომლებიც ამ წუთის მონაცემებით შემდეგები ხართ სიაში. Nu, მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით ფორმულას მაყურებელს. Ლელოსთვის მთავარი და პრინციპული საკითხი ახლა არის შუას შეკრება, რაზეც ისაუბრა ბანკო ხაზარაძემ არაერთხელ, ხო? Და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ შუას შეკრებაზე, აქ პირველ რიგში გულისხმობთ საქართველოს მოქალაქეების ძალიან დიდ ნაწილს, ვფიქრობ აბსოლუტურ უმრავლესობას, რომლისთვისაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ალტერნატივა ორ პარტიას შორის. Da, ეს ადამიანები წარმოადგენენ უმრავლესობას საქართველოს მოქალაქეების და ძალიან ბევრნი არიან და სწორედ მათშია გასაღები ივანიშვილის ხელისუფლების დასრულების და მათშია გასაღები იმის რომ ჩვენ მუდმივად ყველა ეთერში წრეზე სიარული არ გვიწევდეს ეს ცალკე აღებული არც თქვენი ბრალი არც ჩვენი მაგრამ ამ რეალობაში ვართ ხო რომ მუდმივად ერთი და იგივე თემებზე ვსაუბრობთ მაგრამ გადაწყვეტები არ ჩანს და ეს ამიტომ ხდება რომ სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით შეგვეცვალა მართველობის სტილი და ფორმულა. Და ლელოს მთავარი ამბიცია და ამას ძალიან ღიად თავმდაბლობის გარეშე ვიტყვი, არის სწორედ მართველობის ფორმულის შეცვლა. Სახელები და გვარების შეცვლა არ არის ჩვენი ამბიცია, მე პირადად ამისთვის არ მოვსულარ პოლიტიკაში, არც ჩემი თანაგუნდელები, ხო? Ჩვენი ამბიცია არის ის, რაც ვერ მოხერხდა 30 წლის განმავლობაში, რომ დამოუკიდებელი სასამართლო ქონდეს ამ ქვეყანას, ტყუანი მართალი დამნაშავე და უდანაშაულო გაარჩიოს სასამართლომ. Ჩვენი ამბიცია არის მართლა ქმედითი ეკონომიკის შექმნა. Ის კი არა ოცნება, რომ გვიმტკიცებს, რომ ორნიშნა ზრდა, მაგრამ ეს ორნიშნა ზრდა მარტო მათ ჯიბეებზე აისახება და საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს ორნიშნა ზრდა არ არის და არის მხოლოდ იაფიანი და ხშირად სამწუხაროდ არალეგალური გზა ქვეყნიდან გაქცევის, რომ სიღარიბეს და უპერსპექტივობას თავი დაახციონ. Ამიტომ ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის სწორედ ამ შინაარსიანი ალტერნატივის შეთავაზება და არა მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ დასასრულებელია ივანიშვილის ხელისუფლება. Რომ ვასრულებს, მერე როგორ ქვეყანას ვაშენებთ, ჩვენი ხედვა რა არის და რომ ნამდვილად გვაქვს უნარი და კომპეტენცია, რომ ავაშენოთ ქვეყანა, რომელსაც ჩვენ ხედავთ გამოსავლად. Ხო, აი ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა და ამის ირგვლივ საქართველოს მოქალაქეების მობილიზება. Აი ანა როდესაც თქვენ თქვით რომ ერთი და იგივე წრეზე ბრუნავთ, ხო? აი რატომ ვერ ახერხებთ ამის გარღვევას? ეს შუა უნდა შეიკრიბოს გასაგები გზავნილი იყო, მაგრამ გზავნილად დარჩა. Ხო, ეს ჯერჯერობით არ ჩანს შედეგები ამისი და არ ჩანს შედეგები გამოჩნდება არჩევნებზე, ანუ მე ხომ თქვი და კიდე არჩევნებამდე უნდა გამოხდეს წესით, ხომ? შეკრებაში იგულისხმებოდა რაღაცა შეკრებაში ამაში ასა ტიპის მობილიზაცია მოქალაქეები პირველ რიგში. გასაგებია კი. საქართველოს მოქალაქეები იდეის ირგვლივ, რომ აღარ გვინდა არც ეს და არც წარსული, გვინდა ახალი, სხვანაირი საქართველო გვინდა. Იმიტომ რომ 30 წელი ხო არ შეიძლება წრეზე, როცა ვამბობ რომ წრეზე ვტრიალოთ, ქვეყანა ტრიალებს წრეზე, ხო? ქვეყანა ტრიალებს წრეზე და ჩემი თაობის, ახალი თაობის ამბიცია პოლიტიკაში. ის კი არ არის რომ მუდმივად ვისაუბროთ წარსულზე და ეს ორი წარსული ერთმანეთს დავატოლოთ და რომელიღაც რაღაც ასპექტში უფრო მძიმე აღმოჩნდება ვიდრე სხვა. ეს აქედან თუ არ გამოვედით 10 წლის მერე ამ სტუდიაში ვისხდებით და ისევ იმაზე ვისაუბრებთ, ხო, რომ არ ხო, არ დაგვიფარო. მე ვარს ვიტყოდი იგივე თემებზე საუბრისგან, საერთოდ საუბრისგან. 10 წლის შემდეგაც თუ ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ. თავისთავად ეს ვერ მოხდება, ამიტომ ამ ქმედებაა საჭირო. და ამ ქმედების მთავარი ამოცანა არის ის, რომ დიახ, ორივე არის წარსული ჩემთვის და არც ერთი ამის განმეორება მე აღარ მინდა. ისევე როგორც საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას აღარ უნდა, იმიტომ რომ ვნახეთ და ვიცით, საით მიდის ეს გზები, ხომ? ამიტომ გვინდა ახალი რეალობა. Რაც შეეხება როდის დაიდება ამის შედეგი, შედეგი მთავარი დღე, როდესაც ეს უნდა გაფორმდეს, ეს არის არჩევნები და ჩვენ ყველანი ამისთვის უნდა ვემზადოთ, იმიტომ რომ არჩევნები არის დემოკრატიული მექანიზმი ხალხის ხელში, უთხრას არა ხელისუფლებას. კი ბატონო.